ახლა შეგახსენებთ menstruალური ტკივილის შესამსუბუქებელ საშუალებას, რომელიც ძალიან ეფექტურია menstruაციის დროს. ეს არ არის პრეპარატი, რომელსაც სვამთ, ეს არ არის ინექცია, რომელსაც იკეთებთ, ეს არის აბსოლუტურად უსაფრთხო მეთოდი და ამავე დროს იაფი, რადგან ის იყიდება ყველა აფთიაქში და გამოიყურება აი ასე ნანოჰითი. იხსნება, გაჩვენებთ, როგორ ხდება ეს. აი ესეთნაირად. აი ეს ამოვიღეთ, ხედავთ ალბათ. და ჩვეულებრივ აი ამას ვაძრობთ და ამას ვაკდებთ და ეს არის ესეთი წებოვანი. აი ეს წებოვანი უნდა დავიმაგროთ სად. ახლავე გაჩვენებთ. მე ავდგები. აი ესეთნაირად. აქ არის ჭიპი, ვერ გავიხდი, ხო? და აი ამ ჭიპის ქვევით საცვალზე, ხო, აი აქ საცვალია, აი ესეთნაირად მივიმაგრებთ. ხო, არა ტანსაცმელზე, როგორც ახლა მე გავაკეთე, არამედ საცვალზე. რა შვება ეს ჰითი? აი ახლა უკვე გძნობ, რომ გათბა, თბება, მაგრამ აქ ნელა, იმიტომ რომ ტანსაცმელზეა. ტანსაცმელზე არა, პირდაპირ თხელქსოვილზე, ანუ საცვალზე, ან რაღაც მაიკა გაცვიათ და იმაზე. ის თბება დაახლოებით 1 წუთში, 2 წუთში, 5 წუთში უკვე კარგად თბება, სასიამოვნოდ საკმაოდ და აღუჩებს menstrualურ ტკივილს. ის ამცირებს საშვილოსნოს შეკუმშვის ინტენსიურობას, აფართოვებს სისხლძარღვებს და აქვს ძლიერი გამაყუჩებელი ეფექტი. და რა არის საინტერესო? თქვენ ეს პატჩი შეგიძლიათ გამოიყენოთ არა მხოლოდ menstruაციის დროს, არამედ ნებისმიერი ტკივილის დროს, რასაც უხდება სითბო. აი მაგალითად, თუ ტკივა წელი და როგორც იტყვია რომ გავცივდი, ან რაღაც გავგრილდი და ორპირ ქარში ვიყავი და ასე შემდეგ და ტკივა, შეგიძლიათ რასაკვირველია მიიკრათ წელზე, შეგიძლიათ მიიკრათ სინუსიტის დროს შუბლზე, ვისაც აქ ტკივილი აქვს, სახსარზე, ფეხზე, ხელზე, ყველგან ნებისმიერ ადგილას ისეთ ტკივილს, რომელსაც უხდება სითბო. რასაკვირველია, ყველა ტკივილის, ნებისმიერი ტკივილის დროს თქვენ უნდა მიმართოთ ექიმს, რომ იცოდეთ მიზეზი, რატომ გაქვთ ეს ტკივილი. და პატჩი დანიშნულება არის იმაში, რომ მან ტკივილი გააყუჩოს იქ, სადაც საჭიროა სითბო. აი, ეხლა ისეთი თბილია, ძალიან სასიამოვნოა.